მიდი მიყევი მახოს და ჩაგართოვებს ვებ. რომელი გინდა ოგეკითხება? მოდი აი აქ ჩართე. გავიწეწე. ნახე ხა ეგ რა სიზეს. აქეთ გამოიწე, თორე მაგრა გაგწუწავს. მოდი ბებო აქ. ბებოსთან მოდი აგე. ჩემ გვერდზე დატექი, მოდი. ნახე, ნახე როგორ შევა ბებო. ნახე. ნახე როგორ შევა. მოგწონს? ჩვენც მოგვეს ხა ცოტა. ნახე რა მაგარია. აი. შეპატარა დელფინო შენ. ოკეცონა ბე